თქვენი მოწყობილობა შეკეთებას საჭიროებს. ჩვენ ვთავაზობთ უფასო დიაგნოსტიკას. ვიღებთ და გიბრუნებთ პირდაპირ კართან ზარების და გადაადგილების გარეშე. შეკეთებამდე ვაგზავნით შეთავაზებას და ვაგრძელებთ მხოლოდ თქვენი თანხმობის შემდეგ. მარტივი, გამჭვირვალე და პროფესიული. ბმული აღწერაში. Lenovo IdeaPad 330 ის მონაცემების აღდგენის პროცესი მოიცავს რამდენიმე მნიშვნელოვან ეტაპს, რომელიც დეტალურად გასწავლით. პირველი ნაბიჯი არის მოწყობილობის დიაგნოსტიკა. თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ უფასო დიაგნოსტიკის ხელსაწყოები, რომლებიც ხელმისაწვდომია ინტერნეტში. ეს ხელსაწყოები დაგეხმარებათ დაადგინოთ, არის თუ არა მოწყობილობაში ტექნიკური პრობლემა. 1. დიაგნოსტიკა. პირველ რიგში ჩამოტვირთეთ და დაინსტალირეთ უფასო დიაგნოსტიკის პროგრამა. გახსენით პროგრამა და მიჰყევით ინსტრუქციას. ეს პროგრამა შეამოწმებს თქვენი მოწყობილობის სისტემურ ფაილებს და იპოვნებს შესაძლო შეცდომებს. თუ პროგრამა არ იპოვის პრობლემებს, შეგიძლიათ გაგრძელოთ მეორე ნაბიჯზე. 2. შედარება. თუ დიაგნოსტიკა მაჩვენა, რომ მოწყობილობა მუშაობს, მაგრამ მონაცემები დაკარგულია, შესაძლოა პრობლემა იყოს პროგრამულ უზრუნველყოფაში. ამის გამოსასწორებლად შეგიძლიათ სცადოთ სარეზერვო კოპია, თუ ეს ხელმისაწვდომია. 3. ანგარიშის აღდგენა. თუ მონაცემი დაკარგული გაქვთ და არ გაქვთ სარეზერვო ასლი, არსებობს რამდენიმე პროფესიონალური პროგრამა, რომელიც დაგეხმარებათ აღადგინოთ დაკარგული ფაილები. სცადეთ ამ პროგრამების გამოყენება, მაგრამ დარწმუნდით, რომ ისინი საიმედო და უსაფრთხოა. 4. მოწყობილობის გამორთვა. თუ მონაცემების აღდგენა მაინც ვერ მოხერხდა, შეგიძლიათ მოწყობილობა გამორთოთ და კვლავ ჩართოთ. ზოგიერთი შემთხვევა მოითხოვს მოწყობილობის ხელახლა გაწვდას. 5. კართან მიყვანა წაყვანა. თუ პრობლემას ვერ მოაგვარებთ, შეგიძლიათ მიიტანოთ მოწყობილობა სერვის ცენტრში. იქ პროფესიონალები შეამოწმებენ მოწყობილობას და საჭიროების შემთხვევაში სარემონტო სამუშაოებს ჩაატარებენ. 6. შეთავაზება შეკეთებამდე. სერვის ცენტრში სპეციალისტები გააკეთებენ დიაგნოსტიკას, შემოგთავაზებენ საჭირო სარემონტო სამუშაოებს და ფასების ლისტს. ეს საშუალებას მოგცემთ მიიღოთ გადაწყვეტილება, გსურთ თუ არა მოწყობილობის შეკეთება. 7. შესაძლებლობები. თუ კი შეკეთება საჭირო არ არის, შეგიძლიათ მიიღოთ მეტი ინფორმაცია სარეზერვო ასლების შექმნაზე. ეს დაგეხმარებათ მომავალში მონაცემების დაკარგვის თავიდან ასაცილებლად. 8. შესაბამისი ნაბიჯები. ბოლოს, თუ მონაცემები აღდგა, აუცილებლად შექმნით სარეზერვო ასლები რეგულარულად, რათა თავიდან აიცილოთ მსგავსი პრობლემები მომავალში. თქვენი მოწყობილობა შეკეთებას საჭიროებს. ჩვენ ვთავაზობთ უფასო დიაგნოსტიკას. ვიღებთ და გიბრუნებთ პირდაპირ კართან ზარების და გადაადგილების გარეშე. შეკეთებამდე ვაგზავნით შეთავაზებას და ვაგრძელებთ მხოლოდ თქვენი თანხმობის შემდეგ. მარტივი, გამჭვირვალე და პროფესიული. ბმული აღწერაში.